საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს სკანდინავიურ-ბალტიური რვიანის წევრ ქვეყანათა პარლამენტის თავმჯდომარეები ეწვინენ. Სტუმრებმა დაათვალიერეს ტექნოპარკის სივრცე და სააგენტოს პროექტებს გაეცნენ. Მხარეებმა გამოცდილების გაზიარებისა და სტარტაპებს შორის მჭიდრო კომუნიკაციის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. Შეხვედრა მიზნად ისახავდა სკანდინავიურ-ბალტიური რვიანის წევრ ქვეყნებთან ურთიერთთანამშრომლობის გაღრმავებას ინოვაციებისა და ტექნოლოგიების განვითარების კუთხით. Ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენს ტექნოლოგიურ პარკს სტუმრობდნენ სკანდინავიური და ასევე ბალტიისპირეთის ქვეყნებიდან პარლამენტის თავმჯდომარეები და ასევე პარლამენტის წევრები. მნიშვნელოვანი იყო ჩვენი გამოცდილების გაზიარება, რაც ვაკეთებთ ზოგადად ინოვაციების და ტექნოლოგიების კუთხით. საქართველოს მთავრობა როგორ ეხმარება ასევე სტარტაპებს სხვადასხვა პროგრამების მეშვეობით. დღეს ტექნოპარკმა სკანდინავიურ-ბალტიური რვიანის წევრ ქვეყანათა პარლამენტის თავმჯდომარეები უმასპინძლა, რომლებსაც გააცნო ტექნოპარკის მუშაობის პრინციპები, ის მიღწევები, რაც საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების განვითარებისთვის განახორციელა ამ უმოკლეს ვადაში. ასევე ვისაუბრეთ ქვეყნებს შორის თანამშრომლობაზე, იმ გამოცდილების გაზიარებაზე, რასაც ჩვენ გეგმავთ და რაზეც უკვე მუშაობს სააგენტო.